სლობოდენ პრალიაკი, რომელმაც 2017 წელს საკუთარ გასამართლებაზე სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. როგორ მივიდა იგი სასამართლომდე და რა უბიძგა მას ამგვარ დრამატულ ნაბიჯამდე? სლობოდენ პრალიაკი 1945 წელს იუგოსლავიაში დაიბადა. განათლების გაგრძელების შემდეგ პროფესორად მუშაობდა და ელექტრონიკის ბიზნესს უძღვებოდა. მისი ცხოვრება ჩვეულებრივად და მშვიდად მიმდინარეობდა, მაგრამ 1991 წელს ხორვატიის დამოუკიდებლობის ომის დროს ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა. პრალიაკი ხორვატიის არმიას შეუერთდა და გენერლის ჩინამდეც აღზევდა, რითაც ომში ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა გახდა. თუმცა მის სახელზე მძიმე ბრალდებებია დაკავშირებული. სასულიერო ნაგებობებზე თავდასხმები, მიტაცებები, მოსახლეობის მიმართ ძალადობა. პრალიაკის ხელმძღვანელობით გახმაურებული იყო დრიტელის ბანაკი, სადაც ბოსნიელი კაცები წამებასა და შეურაცხყოფას განიცდიდნენ. ომის დასრულების შემდეგ 1995 წელს პრალიაკი სამოქალაქო ცხოვრებას დაუბრუნდა. ის წარმატებულ ბიზნესმენად იქცა, დააარსა სათამბაქო კომპანია, ასევე ფილმების სტუდია და 25 წიგნიც დაწერა. თითქოს ყველაფერი მშვიდ კალაპოტში შედიოდა, თუმცა 2000-იან წლებში მისი ბედი ისევ შეიცვალა. ყოფილი იუგოსლავიისთვის შექმნილ საერთაშორისო ტრიბუნალში მას და კიდევ 5 პირს ომის დანაშაულებში წაუყენეს ბრალი. ბრალდებები მოიცავდა ჟენევის კონვენციის დარღვევას, ომის კანონებისა და ტრადიციების შელახვას და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებს. ტრიბუნალის თქმით, პრალიაკი უშუალოდ იძლეოდა ბრძანებებს, ან იცოდა, რომ მისი ქვედანაყოფები დანაშაულებებს ჩადიოდნენ და არაფერს აკეთებდა მათ შესაჩერებლად. სასამართლო პროცესი 2006 წლის აპრილში დაიწყო და თითქმის 7 წელს გაგრძელდა. 2013 წელს პრალიაკი დამნაშავედ ცნეს და 20 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. მან განაჩენი გაასაჩივრა, თავი უდანაშაულოდ გამოაცხადა. 2017 წლის ნოემბერში ჰააგის სასამართლომ ნაწილობრივ შეცვალა გადაწყვეტილება, მაგრამ 20 წლიანი სასჯელი ძალაში დატოვა. სასამართლოს დარბაზში მოსამართლის განაჩენის გამოცხადების შემდეგ პრალიაკმა მოულოდნელი განცხადება გააკეთა. პატარა ყავისფერი ბოთლიდან სითხე დალია და განაცხადა: ახალხან შხამი დავლიე. დარბაზში ფარდები ჩამოაფარეს და ის სასწრაფოდ გადაიყვანეს საავადმყოფოში, სადაც გულის გაჩერების შედეგად გარდაიცვალა. მისმა სიკვდილმა უამრავი კითხვა გააჩინა. ყველაზე მთავარი, როგორ შეძლო შხამის შეტანა, მაშინ როცა სასამართლოს უსაფრთხოების ზომები უკიდურესად მკაცრია. მიუხედავად საფუძვლიანი გამოძიებისა, შხამის წყარო ამოუხსნელი დარჩა. პრალიაკის დაღუპვამ სხვადასხვა რეაქცია გამოიწვია. ზოგი ყოფილი ტრიბუნალის მოსამართლე ამას ტრაგედიად აფასებდა, რადგან ის მის მსხვერპლებს სამართლიანობის მიღების შესაძლებლობას ართმევდა. სხვებისთვის კი ის დარჩა როგორც წინააღმდეგობრივი ფიგურა, რომლის გარდაცვალებამ კიდევ უფრო მეტი კითხვა გააჩინა და ისედაც მძიმე ისტორიულ პერიოდს კიდევ უფრო დიდი სიბნელე შემატა.